დავით ჯიქია, ერთად ვიზრუნოთ რუსთავზე. კოალიცია ქართული ოცნების რუსთავის მერობის კანდიდატი მოსახლეობასთან შეხვედრებს აგრძელებს. დავით ჯიქიამ ქალაქის განვითარების გეგმის პრიორიტეტები ჭყონდიდელის დასახლების ბათუმისა და კოსტავას ქუჩის მოსახლეობას გააცნო. მერობის კანდიდატმა ადგილობრივებს 15 ივნისის არჩევნებში მონაწილეობისთვის მადლობა გადაუხადა და ყურადღება თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურში მათი აქტიურობის მნიშვნელობაზე გაამახვილა. შეხვედრებს შესაბამისი ოლქის მაჟორიტარი დეპუტატები დაესწრნენ. კოალიციის წარმომადგენლები მოსახლეობასთან შეხვედრებს მომავალშიც გეგმავენ. აუცილებელი არის ყველა თითოეული ადამიანი გამოვიდეს არჩევნების დღეს, ის 15-20 წუთი მოიცალონ, მივიდნენ და თავიანთი მოქალაქეობრივი ვალდებულება შეასრულონ და თავიანთი აზრი დააფიქსირონ მურნებთან, იმიტომ რომ თითოეული ადამიანის მიერ მიცემული ხმა, ეს არის მათივე ქალაქის მომავალი თითოეული ადამიანის ხმა იქნება, იმიტომ ეს არის მეორე ტური, სადაც ერთი ხმაც კი გადამწყვეტია, ამიტომ მადლობას გიხდით იმ 15-ში მოგზანდით და აუცილებლად არჩევნების მეორე ტურზე ყველა უნდა მობრძანდეთ კატასტროფულ მდგომარეობაშია ძველი რუსთავი იმის გამო რომ თქვა არ იყო ამომრჩეველი და დიდი რაოდენობა თავის დროზე საკმაოდ დიდი ყურადღება არ ექცეოდა შარშან გადავთქვა ჩემი მეორობის პერიოდში იყო ის რომ ცენტრალური გზების რეაბილიტაცია დაიწყეთ და აქცენტი იყო გაღებული იმისთვის რომ 2015 წელს დაიწყოს მთლიანად ძველი ქალაქის სრული რეაბილიტაცია ეს გულისხმობს კოსტავას განძრის სრული რეაბილიტაციას ასევე მიმდებარე ქუჩების რეაბილიტაციას ან საბოლოო ჯამში თვით რომ იმ სამწლინახევრის პერიოდის განმავლობაში რაცაც თქვათ მერი არჩეული მერი იქნება აუცილებლად ძველი ქალაქის რეაბილიტაცია უნდა მოხდეს კომუნიკაცია აუცილებელია და ჩვენ წინაშეხვედრების დროს ამოსთავაზობთ ხალხს რომ მათ ჩართულობა აუცილებელი ზოგადად თვითმართველობაში ეს შეხვედრები ამ შეხვედრებს დიდი მნიშვნელობა აქვს გამომდინარე იქიდან რომ მეორე ტური ამოიხსენება რუსთავში ამჩერმა გააკეთა უკვე თავისი არჩევანი დაირჩია საკრებულო სადაც კოალიცია ქართული ოცნება უმრავლესობით არის წარმოდგენილი და მე დიდი იმედი მოხსენს ხალხი გააკეთებს კვლავ სწორ არჩევანს და ირჩევს ესეულ კანდიდატს ბატონ დავით ჯიქიას. დავით ჯიქია მერობის შემსრულებელი რო იყო დახმარება გამიწია, სიკეთე გამიკეთა, მისი მადლობელი ვარ და იმედი მაქვს რომ ყველასთან ასე გაგრძელდება და ყველას დაგვეხმარება და ქალაქში სიკეთეს მოუტანს ქალაქს, გააკეთებს ყველაფერს რაც ხალხის მოთხოვნილება არის ეს დახმარება იქნება თუ გზები იქნება თუ სამუშაო ადგილი ძალიან დიდი იმედი გვაქვს ძალიან დიდი მადლობელი ვარ ყველასი უმოცავ ოცნებას გამარჯვებას ჩვენ გამარჯვებულები ვართ და წარმატებებს ვუსურვებ ბატონ დავითს თანობნებში გამოღმა როსტავში ძალიან დიდი პრობლემებია გადახურვის პრობლემებია სარდაფში წყლების პრობლემებია შიგნი გზების პრობლემებია გუბნებზე და ყველაფერ ამაზე არის მოსახლეობის მოთხოვნა და შეძლებს დაგვარას რა თქმა უნდა მაჟორიტარიც და ქალაქის მერიც არჩევის შემთხვევაში პირდებიან რომ ეს პრობლემები მოგვარდება